გამარჯობა მეგობრებო, მე ნიკამ ქვია და გაგაცნობთ ფინანსური სამყაროს საინტერესო ახალ ამბებს. ამ კვირაში განვიხილავთ მთლიანად ბირჟების და ინდექსების შედეგებს წლის პირველი ნახევრის განმავლობაში. ასევე ვისაუბრებთ ევროკავშირის ახალ საინტერესო კანონპროექტზე, რომელმაც შეიძლება ხელი საკმაოდ კარგად შეუწყოს ელექტრომანქანების განვითარებას და ბოლოს განვიხილავთ Micron Technology-ს კვარტალურ შედეგებსაც და რამ გამოიწვია კომპანიის აქციების ფასისვარდნა ერთი კვირის განმავლობაში დაახლოებით 10%-ით. საინტერესო ახალი ამბების განხილვა მოდით დავიწყოთ მთლიანად ბირჟების და ინდექსების პირველი 6 თვის შედეგების შეჯამებით. S&P 500-ისთვის ეს წლის პირველი ნახევარი ერთ-ერთი ყველაზე ცუდი აღმოჩნდა 1970 წლის შემდეგ. ინდექსი პირველი 6 თვის განმავლობაში დაახლოებით 20.4%-ით არის შემცირებული. კიდევ უფრო ცუდი ვარდნა ჰქონდა Nasdaq-ის ინდექსს, რომელიც წლის დასაწყისიდან დღემდე დაახლოებით 39.5%-ით არის შემცირებული. ამავდროულად რამდენიმე აქცია, რომელსაც ყველაზე დიდი ვარდნა ჰქონდა, ეს არის Netflix-ი 71%-იანი ვარდნით, Etsy 67%-იანი ვარდნით და ასევე Align Technology, რომელიც წლის დასაწყისიდან დღემდე დაახლოებით 84%-ით არის შემცირებული. თუმცა ალბათ ინვესტორების უმეტესობას აქვს კითხვა, რა შეიძლება იყოს შემდეგი 6 თვის განმავლობაში, ანუ უკვე წლის მეორე ნახევარში. ისტორიულად თუ დავაკვირდებით მონაცემებს, როდესაც S&P 500 წლის პირველ ნახევარში ასე ცუდ შედეგებს აჩვენებს, კონკრეტულად კი 15%-ზე მეტად იყო შემცირებული, ყოველთვის წლის მეორე ნახევარში ძალიან კარგ შედეგებს ცდებდა და საშუალოდ დაახლოებით 24%-ით იზრდებოდა. შემდეგი საინტერესო ახალი ამბავი შეეხება უკვე ევროკავშირის ახალ კანონპროექტს, რომლის მიხედვითაც შეიძლება შიდა წვის ძრავიანი მანქანები მთლიანად აიკრძალოს უკვე 2025 წლისთვის. ევროკავშირის ქვეყნებმა ამ კანონპროექტზე მუშაობა ჯერ ისევ 2021 წელს დაიწყეს, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება უკვე წინა კვირაში მიიღეს. ეს კანონპროექტი სანამ ძალაში შევა, საჭირო იქნება, რომ ევროპარლამენტმაც დაამტკიცოს, თუმცა ევროკავშირის ქვეყნების თანხმობის შემდეგ ალბათ ამ კანონპროექტის დამტკიცება საკმაოდ მარტივი იქნება ევროპარლამენტისთვის. ამავდროულად უნდა აღინიშნოს, რომ ეს შეიძლება ძალიან კარგი ინფორმაცია აღმოჩნდეს ელექტრომანქანების წარმოებლებისთვის, რადგანაც მათი აქციების ფასი ბოლო პერიოდში საკმაოდ დაცემული არის ისეთი პრობლემების გამო, როგორიც არის მაგალითად მიწოდების ჩაჭვების პრობლემები და ინფლაციის გამო გაზრდილი ნედლეულის ფასები, ისეთი ნედლეულის, რომლებსაც ისინი ყოველდღე იყენებენ, მაგალითად ლითიუმი, ნიკელი, კობალტი, პალადიუმი და ასე შემდეგ. როგორც უკვე ვახსენეთ, შეიძლება ეს გადაწყვეტილება საკმაოდ კარგი კატალიზატორი აღმოჩნდეს ელექტრომანქანების წარმოებელი კომპანიებისთვის. შემდეგი საინტერესო ახალი ამბავი შეეხება კომპანია Micron Technology-ს კვარტალურ შედეგებს. კომპანია საკუთარი ენინგების პრეზენტაცია წინა კვირაში ჰქონდა და მათ ძალიან კარგი შედეგები გამოაქვეყნეს. მაგალითად, მათი მოგება ერთ აქციაზე შეადგენდა $2.59, რაც 15 ცენტით აღემატებოდა ანალიტიკოსების მოლოდინს. მათი მთლიანი შემოსავლები წინა წელთან შედარებით 16.6%-ით იყო გაზრდილი, თუმცა ამ შედეგების გამოცხადების შემდეგ რეალურად აქციების ფასი დაახლოებით 7.2%-ით შემცირდა ბირჟის დახურვის შემდეგ, რაც გამოიწვია ერთადერთმა ფაქტმა იმან, რომ კომპანიის მენეჯმენტმა საკმაოდ ცუდი მოლოდინები გააშხერა. მათ ახსენეს, რომ რთული ეკონომიკური მდგომარეობის გამო ისინი ელოდებიან, რომ შემდეგ კვარტალში მათი შემოსავლები შემცირდება და თუ აქამდე მოლოდინი იყო, რომ მათი შემოსავლების შემდეგ კვარტალში 9.13 მილიარდი დოლარი იქნებოდა, ახლა ისინი ელიან 6.8 მილიარდიდან 7.6 მილიარდამდე შემოსავალს და როგორც ვახსენეთ, ამ ინფორმაციის გაშხერებამ გამოიწვია იმ დღესაც აქციების ფასის შემცირება და მთლიანად კვირის განმავლობაშიც დაახლოებით 10%-ით შემცირდა Micron Technology-ს აქციების ფასი. ახლა უკვე გადავიდეთ მთლიანად მიმდინარე კვირის ბირჟების და ინდექსების მიმოხილვაზე. როგორც უკვე ვახსენეთ, ამ წლის პირველი ნახევარი ძალიან ცუდი დასაწყისი იყო ინდექსებისთვის და ამ ცუდ შედეგებს ხელი შეუწყო წინა კვირის ვარდნამაც. წინა კვირაშიც ჩვენთვის უკვე ნაცნობი ფაქტორები ახდენდნენ ბირჟებზე და ინდექსებზე გავლენას, ეს იყო გაზრდილი ინფლაცია, რეცესიის გაზრდილი მოლოდინი და ამავდროულად რამდენიმე კომპანიის შემცირებული მოლოდინი მათ მომავალ შემოსავლებზე.
შედეგად მივიღეთ ის, რომ Dow Jones-ის ინდექსი კვირის განმავლობაში დაახლოებით 1.3% ჩამცირდა, S&P 500 ინდექსი 2.2%, ხოლო Nasdaq-ის ტექნოლოგიური კომპანიებით გაჯერებული ინდექსი 4.1% უფრო დაბალ ნიშნულზე დაიხურა. ახლა უკვე გადავიდეთ მიმდინარე კვირის მოლოდინებზე. პირველ რიგში უნდა ვახსენოთ, რომ ფიუჩერები დღეს, ანუ ორშაბათს დახურული იქნება. ამ კვირაში უკვე დასრულებული არის კვარტალური შედეგების სეზონი, შესაბამისად საინტერესო კომპანიებს აღარ ექნებათ ამ კვირაში საკუთარი ერნინგების პრეზენტაცია, თუმცა საკმაოდ აქტიურად დაიწყებენ უკვე კომპანიების საკუთარი ერნინგების პრეზენტაციას შემდეგი კვირიდან, როდესაც ახალი სეზონი დაიწყება. ამოდროულად უნდა ვახსენოთ, რომ მიმდინარე კვირაში ინვესტორები დააკვირდებიან ამერიკის დასაქმების სტატისტიკას, რომელიც პარასკევს გავრცელდება და რომელსაც ძალიან დიდი როლი აქვს ფედერალური რეზერვის გადაწყვეტილებებში ინფლაციასთან და საპროცენტო განაკვეთების ზრდასთან დაკავშირებით. სულ ეს იყო, მეგობრებო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. როგორც ყოველთვის შეგახსენებთ, რომ ამ ვიდეოში განხილული ახალი ამბები არ არის ფინანსური რჩევა, ამიტომ აუცილებლად ჩაატარეთ საკუთარი კვლევები აქციებში ინვესტირების წინ. ამოდროულად თუ დაინტერესებული ხართ აქციებით, ETF-ებით და ინვესტირებით, თქვენ ამაში საქართველოს ბანკის mobile bank-ის ინვესტიციების მოდული დაგეხმარებათ. და ბოლოს, როგორც ყოველთვის მინდა გთხოვოთ, რომ აუცილებლად გამოიწეროთ ჩვენი YouTube-ის არხი, რომ არ გამოგჩეთ საინტერესო ახალი ამბები შემდეგ კვირაშიც. აბა შემდეგ ორშაბათამდე.